ბაშასე ამ ვიდეო ბლოგის ჩაწერის ინსპირაცია რამდენიმეა და მარტივი კითხვა, მარტივი სიმბოლური კითხვა, რომლითაც ვიწყებთ. რეალურად რამდენად დუმს ქვეყანაში ბიზნესი? ამ ყველაფერზე პასუხი არის ძალიან მარტივი. არა, ბიზნესი სულაც არ დუმს. ვინაიდან და რადგანაც ბიზნეს სექტორის კომენტარები განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, რომელიც სათავეს იღებს რეალურად TBC ბანკის გარშემო ადეხილი მოვლენებიდან გამომდინარე, ბიზნესმა საკმაოდ მკაფიოდ დააფიქსირა საკუთარი პოზიცია. უფრო მეტიც, ბიზნესი არ დუმს და ბიზნესი ყოველთვის მზად არის იყოს მოწოდების სიმაღლეზე. პირველი, ამ ყველაფერს და ამ ჩემს, ასე ვთქვათ, წინა სიტყვაობას დღეს წინ უსწრებდა კომპანია ზიარისის დამფუძნებლის ბატონი გოჩა ფიფიას საკმაოდ საინტერესო პრესკონფერენცია, რომელსაც საკმაოდ საინტერესო პათოსი მიხვებოდა ლაიტმოტივად. ვახტენ ციტირებას: საბანკო სექტორის დამფუძნებელო მამებო, არავინ არ მოგცათ უფლება ამ გონორით ილაპარაკოთ ბიზნესის თავისუფლებაზე. გთავაზობთ კომენტარს უცვლელად. ბიზნესის კეთების თავისუფლებით უკანასკნელი 7-8 წელიწადი 30 წლის მანძილზე გამორჩეულია. ვერ ვიფიქრებდი, რომ ნაცისტური ეგრეთ წოდებული ნაციონალური მოძრაობა იერიშ ბიზნესზეც მოიტანდა. მათ ეს მოახერხეს და ქართული ბიზნესისა და ეკონომიკის განზრახ მკვლელებთან ერთად მოინდომეს სისხლით მოპოვებულ თავისუფლებაზე იერიშის მიტანა. პირველ რიგში მოგმართავთ თქვენ, ქართული საბანკო სისტემის ეგრეთ წოდებულ დაფუძნებელ მამებს. თქვენ არ გაქვთ არანაირი უფლება გონორით ისაუბროთ ბიზნესის თავისუფლებაზე. რადგანაც მე არ მახსოვს თქვენი ხმა მაშინ, როცა ბიზნესისა და ბიზნესმენების კვლევების პროცესები მიმდინარეობდა, როცა ბიზნესმენებს კლავდნენ, როცა ბიზნესმენები თავს იკლავდნენ, როცა ბიზნესმენებს სასტიკი გზებით ბიზნესებს ართმევდნენ. ხომ არ თანამონაწილეობდით თქვენც ამ პროცესებში? ბატონო, ფადი ასლებო, რა თქმა უნდა, შეგნებულად ბრალობიჩი. თქვენ ტიპიური წარმომადგენელი ხართ იმ ნაცისტური ეგრეთ წოდებული ნაციონალური მოძრაობის, რომელმაც თავის დროზე გასაქანი მისცა თქვენაერ ფსევდო ბიზნესმენებს, რომელთაც მოახერხეს და მექთამეობითა და სიყალბით მიაღწიეს იმ სიმაღლებს, საიდანაც ჩვენ დღეს გვესაუბრებით. ამერიკის მოქალაქეობას ამოფარებულ უკვე შეიძლება ითქვას ათეულობით წელია მორალს გვიკითხავთ და გვიწესებთ ცხოვრების წესებს. ჩვენ ქართველი ბიზნესმენები, ასე ვიტყვით, შეიძლება ასეთი იერიშის მოტანის შანსს არ მოგცემთ და გავთხილებთ. ნაციზმთან და ეგრეთ წოდებულ ნაციონალურ მოძრაობასთან ბრძოლაში მნიშვნელობა არ აქვს, ვინ გადაგვეღობება წინ: უგუნური მოყვარე თუ გონიერი მტერი. ახლა კი ინსპირაცია ნომერი 2: რამდენად ხორციელდება დღევანდელ პერიოდში ბიზნესზე ზეწოლა? ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო სავაჭრო პალატის პათოსი და გამოქვეყნებული სია იმ კომპანიებისა, რომლებიც შესაძლოა ლაპარაკობდნენ გარკვეულ ზეწოლაზე, ყოველ შემთხვევაში ეს ციტატა ბატონ ფადი ასლის ეკუთვნის. რამდენად ახდენენ დღეს ზეწოლას ბიზნესზე? ამაზეც პასუხი არის ძალიან მარტივი: არა. შეიძლება ძალიან ბევრი პრობლემა იყოს ბიზნეს სექტორის გარშემო, მაგალითისთვის სამ ძირითად მიმართულებას ჩამოთვლი. ეს არის გაჭიანურებული სასამართლო დავები, რომელიც ნამდვილად ძალიან დიდი პრობლემაა, ასევე არ შემიძლია არ თქვა ბიუროკრატიაზე. და მესამე, ეს არის აღსრულების ნაწილი და უფრო მეტი უკომპრომისობა, რაც საჭიროა ამ შემთხვევაში რეგულაციების ჭრილში. კი, ეს ნამდვილად პრობლემაა, მაგრამ მე ჩემი პირადი გამოცდილებით ძალიან დიდი ხანია ვაშუქებ ბიზნეს მიმართულებას და შესაბამისად არც ერთი პრეტენზია, მოდი ასე ვთქვათ, ბიზნეს სექტორის მხრიდან 2012 წლიდან მოყოლებული თითქოს მათზე ვინმე ზეწოლას ახდენდეს, მე პირადად არ გამიგია. შესაბამისად დღეს ჩვენ სიმბოლურად ვესტუმრეთ ტექნობუმს, რომელიც უკვე საკმაოდ დიდი ხანია ბიზნეს დავაშია TBC ჯგუფთან მიმართებაში. ვესაუბრეთ ბატონ ანზორ ქოქოლაძეს, რომელთან ინტერვიუსაც უცვლელად გთავაზობთ. მოგესალმებით ბატონ ანზორ, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენი დროისთვის და პირველი სიმბოლური კითხვა მინდა დაგისვათ ზოგადად ცეხავიკობასთან დაკავშირებით. ერთ-ერთ პოლიტიკურ პარტიას პრინციპში ეყო, შეიძლება ითქვას, გამბედაობა და ქართული ბიზნეს სექტორი შეადარა საბჭოთა ცეხავიკებს. Ну, чемთვის პირად ეს ყოველ შემთხვევაში იყო ძალიან ესეთი უტაქტო შედარება და უტაქტო პარალელი, მაგრამ რამდენად იღებთ ამ ეპითეტს და რა იქნება თქვენი, მოდი ესე ვთქვათ, საპასუხო პათოსი ამ ჯგუფში?
მოგესალმებით. Რა თქმა უნდა, ახლა ბატონზე მე ვფიქრობ, ალბათ ბატონზე რაც არ აქვს ინფორმაცია, რას ანგვა კონკრეტულად საქმე. ზურაბ ჯაფარიძეზეა საუბარი. ზურაბ ჯაფარიძე, იყო განცხადება, რომ TBC ბანკს არავინ არ დაუჭირა მხარი. აქ და მამუკა ხაზარაძეს არ დაუჭირა მხარი. აქ მე ვფიქრობ, ბატონზე რაც არ აქვს ბოლომდე ბევრი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, სინამდვილეში აქ სხვა რამესთან გვაქვს საქმე. ბიზნესმენებს კი არ შეეშინდათ. არამედ უმრავლესობა ყველა მიცის რეალურად რა დანაშაულების განავში მონაწილეობდა მამუკა ხაზარაძე ნაციონალურ რეჟიმის დროს, ფაქტიურად ვერ იტყვით რეპრესირებულ ბიზნესმენს, რომელიც შერისხული იყო ნაციონალურ რეჟიმის დროს და ყოველ მეორეში მინიმუმ მამუკა ხაზარაძე და TBC ბანკი არ მონაწილეობდეს. ამის უამრავი შემთხვევები, ამიტომ ბიზნესი როცა დუმს, არა იმიტომ რომ სათქმელი არ აქვს, არამედ იმიტომ რომ იციან რომ კონკრეტულ დანაშაულებთან გვაქვს საქმე, გინდა ამ ტრანზაქციაზე რა დასახლა ედავება პროკურატურა 700 მილიონ დოლარზე და ამის გარდა ასობით შემთხვევები, თუ ათასობით შემთხვევა არა, მინიმუმ ასობით შემთხვევებია, როცა მამუკა ხაზარაძე და TBC ბანკი მონაწილეობდა დანაშაულებრივ სქემებში ნაციონალურ რეჟიმის დროს. აკრავნარა სათქმელი არ აქვს ბიზნესს, არა, ბიზნესში შეგზნება არა, თუ ნახავთ, ახლა რამდენი ბიზნესმენი გამოდის და რამდენი კრიტიკულია ხელისუფლების მიმართ სხვა საკითხებში. ნახავთ, რომ ეს შიში ნამდვილად არ არის. კი ბატონო, დღეს თავისუფალია ბიზნესი, ბატონო. მე ვფიქრობ, ამ ხრივ თავისუფალია, აზრის გამოხატვა, თქვა და ანუ ზეწოლა წნეხი რაიმე სახით აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან არანაირად არ ხდება. თუ შევადარებთ ჩვენ წინა პერიოდში როგორ ხდებოდა, დღეს რაც ხდება, სადა დედამიწა ისეთი განსხვავებებია. ამ ხრივ თქვა და ფინანსური პოლიცია შემოვიდეს, ან საგადასახადო სამსახური და უხეშად დაირგვეს ბიზნესის უფლებები, ფაქტიურად არ ხდება. თუმცა ეს იმას ანიშნავს, რომ პრობლემები არ არსებობს. პრობლემები ამ ხრივ მე ვიტყოდი, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში და ამ რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო გარემოა ბიზნესისათვის აღმასრულებელ ხელისუფლებასთან მიმართებაში თუ ავიღებთ. მაგრამ თუ ავიღებთ სამართალ წარმოების პროცესში, აქ სერიოზული პრობლემები გვაქვს და აფერ მკრთალებს, მოდი ასე ვთქვათ, ის მიღწევა, რაც საქართველოს აუცილებლად მიაღწია ამ ხრივ ბიზნესის თავისუფლების კუთხით, აფერ მკრთალდება სასამართლო სამართალ წარმოების პროცესში, რაც ხდება. თუ კი ამ ხრივ ხელისუფლებამ ვერ მოახერხა რეფორმების გატარება ისე, რომ ახმოლი იყოს თავისუფალი სასამართლო, ფიქრობ, რომ გარკვეული ჩრდილი მიადგება იმ თავისუფლების ხარეს, რაც არის ქვეყანაში. მე მესმის აბსოლუტურად ეს შემართება და ეს პათოსი. აუცილებლად დაუბრუნდებით TBC ბანკის ზოგად кейს, რაც ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტიურად მუსირებს, მაგრამ ასევე არ შემიძლია არ კითხოთ საერთაშორისო სავაჭრო პალატის მიერ გამოქვეყნებული კომპანიების CEO-ს შესახებ. სადაც საუბარია იმაზე, რომ თითქოს ეს კომპანიები, რომელიც გამოაქვეყნა ბატონმა ფადი ასლიმ ამ შემთხვევაში საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელმა, თითქოს ეს კომპანიები საუბრობენ გარკვეულ ზეწოლაზე. მე დამრჩა პირადად ისეთი შთაბეჭდილება, რომ გარკვეული მცდელობაა იმისა, რომ მოხდეს ბიზნეს სექტორის გახლეჩვა. თქვენ ეს დაი რამდენად რელევანტურია და რამდენად შეესაბამება სიმართლეს ის, რომ დღეს ვინმე ახდენდეს ზეწოლას ბიზნესზე, ვინმე ახდენდეს ზეწოლას კერძო სექტორზე. Ну, გასაგებია, რომ არის პრობლემები იგივე ბიზნეს დავებთან დაკავშირებით, იგივე გაჭიანურებული სასამართლო დავები და ასე შემდეგ. ასევე შეგვიძლია ვთქვა, ძალიან ბევრი ვისაუბროთ ბიუროკრატიაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ზეწოლა პირადად მე დიდი ხანია არ გამიგია. ფაქტურად 2012 წლის შემდეგ არ გამიგია, რომ ბიზნეს რომელიმე ოპერატორი გამოდიოდეს იმ პრეტენზიით, რომ სამთავრობა მასზე ახდენს ზეწოლას. შესაბამისად, რამდენად რელევანტურია ბატონი ფადი ასლის მიერ გამოქვეყნებული კომპანიების სია და მით უმეტეს ის იარლიყი თითქოს ვინმე მასზე ზეწოლას ახდენს. მე სიმართლე გითხრათ, პირადი ურთიერთობებში, ახლა ბიზნესმენ ერთია რომ საჯარო სივრციდან ასიგებ და მეორე პირადი ურთიერთობებში მე არ გამიგია, რომ ვინმე მას ზეწოლა ხდებოდეს და რაიმე სახის მოთხოვნები იყოს ხელისუფლებიდან. თუმცა ერთეული შემთხვევები შეიძლება არ იყოს გამორიცხული და ახლა ფადი ასლი რასაც ასხადებს, შეიძლება სადღაც იყოს საფუძვლად, თუმცა უმრავლეს შემთხვევაში მე როგორც მოვისმინე განცხადებები ყველა კომპანიამ გააკეთა, უმრავლეს კომპანიამ, რომ ასეთ შემთხვევები უარყოს კომპანიებმა. ამიტომ მე ვერ ვიტყვი და ვერ ვისაუბრებ ამ კომპანიების ნაცვლად, ალბათ იმ კომპანიებმა უნდა ასე თუ არის ასეთი რაიმე შემთხვევა, ეს არის ინდივიდუალური შემთხვევა და ამ ეს რომ უკვე დღეს საჯარო განხილვის თემა ხდება და ბიზნესმენები თავისუფლად საუბრობენ, ეს უკვე ამ ეს მიღწევა, ეს თავისუფლების ეს ხარისხი არის მიღწევა უკვე, რომ ბიზნესმენი გამოდის და კრიტიკით აკრიტიკებს ხელისუფლებას, საჯარო ხმაურიან განცხადებებს აკეთებს და ასე შემდეგ. თუ ვერ გაიხსენებ თქვენ 2004-2013 წლებში ნაციონალური რეჟიმის მართველობის დროს განსაკუთრებულ ბოლო წლებში ვერც ერთ შემთხვევას, რომ ბიზნესმენი გამოსულიყო და თავისუფლად გაეკეთებინა ასეთი განცხადები, რაც დღეს ხდება. ეს სამნაბელია, ეს უკვე თავისუფლების ხარეს მიუთითებს და თუ სადმე გადაცდომაა და ამაზე უკვე ბიზნესმენებს თავისუფლად შეუძლია თქვა ხმამაღლა იყვირონ და შესაბამისი რეაგირება უკვე როგორც საზოგადოებიდან ისე ხელისუფლებიდან ფიქრობ ადეკვატური ექნება. ამიტომ ეს უკვე მიღწევა. მე არ ვამბობ რომ იდეალურადაა ქვეყანაში საქმე, იდეალურია ყველაფერი, შეიძლება იყოს ხარვეზები ამ ხრივ, მაგრამ უკვე ის რომ ამაზე აქტიურად ყველა მსჯელობს და თავისუფლად შეუძლია ბიზნესმენს გამოხატოს, ასე ეს უკვე მიღწევა.
Daugavpilsio TBC bankis modelis utkva sakmes. Realurat tken khart ert-erti biznesmeni am kveqanashi, visats aks mokmedi dava TBC bankta. Shesabamisat me mainteresebs is skema, is modelis utkva pulis gatatrebis skema, ra mimartulebitats mimdinareobs am shemtkhovashi TBC bankta. Gargvoli paritetis damgarebis aspekti, ramdenad relevanturia tkveni azrit da realurat ramdenad modelis utkva shesabamibas imales undats is претензиები რაც ბოლო პერიოდში მივიღეთ ჩვენ, ну, ერთ-ერთი მსხვილი ბანკის მისამართით საქართველოს. მე ვფიქრო ბანკ ხაზარაძე და ბაჯაფარიძე აშანტაჟებს, ას გვაშანტაჟებს, მოდი ასე ვიტყოდი. იმიტომ რომ ამბობს, იმას კი არ უარყოფენ რომ ტრანზაქცია მოხდა თუ არა. ტრანზაქციას ყველა აღიარებს. ახლა პარაკი რომ ეს არ არის კანონდარღვევა, პირველი განცხადება ეს იყო, აღიარებენ რომ ფაქტი მოხდა და მეორე რომ მე ვარ დიდი ბანკი და ახლობთ თელი ნარატივი მიდის იქეთ რომ ეს არ დიდი ბანკი, თუ ბანკს პრობლემა, მე თუ შემეკნება პრობლემა, ესე იგი ბანკში ექნება პრობლემა, ბანკს თუ შეექნება პრობლემა, ქართულ ეკონომიკაში ექნება, პორტში ექნება და ასე შემდეგ და ესე იგი ხელშეუხებელი უნდა ვიყო, ანუ დააშავოს უნდა ადამიანმა და პასუხი არაგოს. მე ვფიქრობ რომ ეს არის არავის არ აქვს ინდულიგენცია იმისა რომ არაგოს პასუხი დანაშაულზე, რაც არ უნდა დიდი ბიზნესმენი იყოს და რაც არ უნდა მაღალი სახელმწიფო თანამდებობის პირი იყოს და ასე შემდეგ. აქ კონკრეტულად ჩანს დანაშაული, კონკრეტულად არის ფულის გათეთრებასთან ერთად. მოდი ამაზე ისედაც საჯაროთ ამბობ, ყველაზე მთავარი აქ იყო ბიუჯეტიდან 4.050.000 დოლარის ზარალი. ბიუჯეტმა განიცადა ეს ზარალი და ასევე თაღლითობის კონკრეტული სქემა ჩანს ამ გარდა. ამის გარდა მე უამრავი შემთხვევები შემიძლია მოუყვედა, ვთქვათ, ნახოთ რომ ეს არ არის ერთეული შემთხვევა და ეს იყო ამას ქონდა სისტემური სახე, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში როცა მიდის საუბარი რომ მე ისე გადაურის, ისე აიღო კრედიტი კომპანიამ, რომ მე არ ვიცოდი რომ 17 მილიონი აიღო, მეორე იმ დღესვე 17 მილიონის ცესხათ აიღო, არ ამგონია ვინმეს ჯეროდეს ეს რომ მის ცესხი გასცა TBC ბანკო კომპანიას, იმ კომპანიიდან მამუკა ხაზარაძე მის ცესხა ფული და არ იცოდა თუ ცესხი ქონდა აღებული წინათად. ხაზარაძე ამას ამტკიცებს ფაქტურად და ეს არ ამგონია რომ ვინმეს ჯეროდეს. და შემდგომში ეს ფული გადაიქაჩა ოფშორულ კომპანიაში, სადაც მოხდა ამ ფულის გათეთრება და ლეგალიზაცია, მოდი ასე ვთქვათ. კი, იქ მიდის საუბარი რომ ვთქვათ ამ ისედაც ხო ლეგალურად მოხდა გადარიცხვა. აქ სინამდვილეში კი შეიძლება ტრანზაქციები იყო ოფიციალური, მაგრამ ბიუჯეტმა დაკარგა 4.050.000 დოლარი. ეს რომ ლეგალური გზით მიიღო მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს, უნდა გადაიხადათ 20% მოგების გადასახადი და 5% დივიდენდი და ეს ჯამში შეადგენს 4.050.000, ანუ ბიუჯეტი დაზარალდა. ბიუჯეტი არ არის რომელიმე სახელმწიფო მოხელის ჯიბის ფული. ეს არის კონტიტეული ჩვენი მოქალაქე, თითოეული ჩვენი პენსიონერი, თითოეული ჩვენ თაგანის ფულია და ანუ ჩვენ მოხვა რა მოდი ასე ვთქვათ ეს თანხა. ასევე იმ პარტნიორებს, რომლებიც იყვნენ აქციონერები იმ დროს, იმათ მოუტეხა პლუს პოტენციურად მე შემდგომში ვინც შემოვიდა JP Morgan-ი და ასე შემდეგ საერთაშორისო ინსტიტუტები შეუფუთა, მოდი ასე ვთქვათ, იყო ბუშტი, მოდი ასე ვთქვათ, ეს 17 მილიონის აღირიცხებოდა ბალანსზე როგორც კრედიტი, ერთნიშნულად ესე ჩანს, აღირიცხებოდა ბალანსზე კრედიტორებმა და გარკვეული პერიოდის მერე 2012-ში გადაიტანეს ოფშორში და ჩამოიწეს რომ არ გადახდილიყო გადასახადი. ანუ ის თუ საქართველოში ეს ამდენით ზარალი 17 მილიონი დოლარის ზარალი განიცადა TBC ბანკმა, ნაკლები მოგება დაფიქსირდა და შესაბამისად ნაკლები გადასახადი გადაიხადა ბიუჯეტში. ახლა რაც შეეხება ანალოგიურ სქემებს, იგივე მე ადრე 2-3 წლის წინ გავახმოვანე და ახლა განსაკუთრებით აქტუალურობა შეიძინა, რომ Elite Electronics-დან იგივე სქემით ოფშორში მოხდა გადაკაჩვა, იგივე TBC ბანკის, იგივე სამკუთხედი გაკეთდა ოფშორული კომპანია და TBC ბანკის შემთხვევაში და Elite Electronics-დან 10 მილიონი დოლარი გაიტანეს და გადაკაჩეს და გაათეთრეს. ანუ იქაც იგივე აბსოლუტურად იდენტური სფერო, იდენტური სქემაა დანაშაულებრივი და 2 მილიონზე მეტი დოლარი დაკარგა ამ შემთხვევაშიც ბიუჯეტმა. ნუ სხვა დაზარალებული მხარეებიცა, მაგრამ მე ახლა ამ წესფერაში კონკრეტულ ბიუჯეტის ზარალს განვიხილავ. როცა ლაპარაკი არავინ არ დაზარალებულა, დაზარალებული მხარე არ არსებობს, არსებობს. კონკრეტული და თუ დააკვირდებით, არც ერთმა აქციონერმა ხმა არ მოიღო TBC ბანკზე. არ გიჩნდებათ კითხვა რატომ? არც ერთ TBC ბანკის აქციონერ არც მიუხედავად იმისა, ესენი არის საერთაშორისო ინსტიტუტები და საკმაოდ ავტორიტეტული. არ გაუ რატომ? იმიტომ რომ დაზარალებულები არიან რეალურად და ხედავენ რომ რეალურად დანაშაულებულ სქემასთან გვაქვს საქმე, ამიტომ არ გამოუხატავთ. არც ერთ ბიზნესმენს არ გამოუხატავს ხარდაჭერა TBC ბანკის და მამუკა ხაზარაძის ხუდა. არ რატო? იმიტომ კი არა რომ ეშინიათ. თუ დააკვირდები უამრავი განცხადება გაკეთეთ და ხელისუფლების საწინააღმდეგო ბოლო კვირას თუ ბოლო დღე, მაგრამ არც ერთს არ გამოუცხადებია რომ TBC ბანკი მართალია. აქ შეიძლება იყოს საუბარი მხოლოდ გადაფარვა ხდება რაღაც მეორე თემებით, რომ დაიფაროს ის დანაშაული რეალურად რაც ჩადენილი. მე მინდა იმათ გასაგონად თქვა, ვინც ამტკიცებს, რომ მოდი არ შევეხოთ TBC ბანკია, არ შევუქმნათ პრობლემა ბანკს, რა თქმა უნდა არ უნდა შევუქმნათ პრობლემა და ბანკი სასიცოცხლო მნიშვნელოვანია. ჯერ ცალკე თემაა, რომ ამ მონოპოლიურ მდგომარეობამდე მივიდა ბანკი, ეს ცალკე პრობლემაა და ცალკე ესეც ამაზე ხო თუ გექნება რომ ამაზე შევიდა ვისაუბროთ, ესეც თავარი პრობლემაა. მაგრამ ის რომ რომელიმე აქციონერმა დანაშაული ჩაედინა და ამაზე რომ პასუხი აგოს თუმე საქართველოს
ბანკი ჩამოიშლება და შესაბამისად ქართული ეკონომიკა, ეს არის შანტაჟის ენა. და ფიქრობ, რომ აბსოლუტურად არასწორია. რა პასუხს გვაძლევენ იმ ადამიანებს, ვინც ესეთი არის ასეულობით თუ ათასეულობით, არა, ვინც დააზარალა მამუკა ხაზარაძემ და ბადი ჯაფარიძემ და TBC ბანკმა. რა პასუხს ადამიანებს ნაციონალურ რეჟიმის ვერ ეტყვით ერთ-ერთ დანაშაულს, რომელიც ბიზნესმენების მიმართ რომელიც ჩადენილი იქნა, ყოველი მეორეში TBC ბანკი მონაწილეობდა და მამუკა ხაზარაძე. ღამის საათებში გამოყავდა ციხეებიდან ადამიანები, მიყავდათ TBC ბანკის სათავო ოფისში და 12 მილიონიანი კრედიტი გამოუყვეს აქ კონსტანტა ბანკს. კონკრეტულ შემთხვევაში დააპატიმრეს დამფუძნებელი, ღამის 2 საათზე გამოიყვანეს ციხიდან, ეს დანაშაულია ცალკე ციხიდან გამოყავს ადამიანი და ციხიდან გამოყვანილი ადამიანი ღამის 2 საათზე 12 მილიონი ლარის კრედიტს უმტკიცებ, ფული წაიღო ნაციონალურ რეჟიმმა, ხოლო კონსტანტა ბანკი როგორც ისე მიირთა მერე TBC ბანკმა. ანალოგიური შემთხვევა იყო მაგალითად ბატონი თამაზალის ბარაშვილის შემთხვევაში, 6 მილიონი ლარი ბანკში პირდაპირ პატიმარ ადამიანს გამოუყვეს ციხეში. ციხეშივე. ანალოგიური შემთხვევა იყო ბატონი ჯემალ ლეონიძის შემთხვევაში. ბატონ ჯემალ ლეონიძის შემთხვევაში იგივე ერთ-ერთი უმსხვილესი ბენზოგასამართლო სადგურების მფლობელი იყო, რომელიც დღეს გალფათი წოდება, ჯერ მიითვისა TBC ბანკმა, გადააფორმეს ანუ ხელისუფლების ხარდაჭერა, დააპატიმრეს ბატონი ჯემალი, მერე შემდგომში გადააფორმეს დავით კეზარაშვილს. ანალოგიური შემთხვევა უამრავი შეიძლება, სონი ცენტრის შემთხვევა, ცოცხალი მაგალითია, დაყადაღებული ხონობა გადააფორმეს. ამ ხელისუფლების გარეშე ეს არ ხერხდებოდა და ზეწოლა იყო კონკრეტულად ისიც პირველი ერთ-ერთი პირველი кейსი იყო. ასევე იყო კაფე რუსთაველის მიმართულებით, ასევე იყო უამრავი, თუნდაც ახლა ბოლო დროს გახმაურებული ლისან დაკავშირებით. ახაც იგივე პარტნიორ ადამიანს თქვა, ახლა ეს ადამიანი ზეწარტო ნაციონალურ რეჟიმმა მიწოდა და მეორე დღესვე მიყიდა მამუკა ხაზარაძეს და მამუკა ხაზარაძე შედება ახაც. ანუ უამრავ დანაშაულობას იგივე ბატონ ივანო ჩხარტაშვილის შემთხვევაში, რაზეც იყო საუბარი ეს გახმაურებულ შემთხვევაში, ფაქტიურად ნაციონალურ რეჟიმი დევნიდა, ებძოდა ვანო ჩხარტაშვილს და შემდგომში ის აქტივები მყისერად გადაიფორმა TBC ბანკმა და მერე გადააფორმა სხვა კომპანიას. ანუ ყველა ეტაპზე, ყველა კომბინაციაში მამუკა ხაზარაძე და TBC ბანკი ჩანს და ასეთი შეიძლება ასეულობით და ათასობით ჩამოთვალო თქვა და ციხეში მე ბევრი ადამიანი შემხვდა, რომელიც რო არ ხონდა ეს თავ ხელისუფლება ნაციონალურ რეჟიმი თხოვდა ფულს, არ ხონდა შესაბამისად იქვე შეეძლო TBC ბანკი და კრედიტს აძლევდა, რომ დაეკმაყოფილებინა ის მოთხოვნა, რაც ჭირდებოდა ნაციონალურ რეჟიმს. ანუ უამრავ შემთხვევებთან ქონდა საქმე, ამიტომ ვერ გამოდის ვერც ერთი ბიზნესმენი და ვერ ამტკიცებს, რომ TBC მართალი და ვერ უჭერს ხარ. იმიტომ კი არა, რომ არ უნდა. ხედავს, იცის ეს რაც მოხდა. ამიტომ ბატონი ზურა ჯაფარიძე როცა აცხადებს, რომ ბიზნესმენების შეშინებული ზიანი და ისინი ამასთან არ გვაქვს საქმე, თქვენ ნახეთ, რომ რამდენმა ბიზნესმენმა გააკეთა განცხადება თავრობის საწინააღმდეგო. კი, ნუ ეს ფაქტია. ამიტომ აქ არის კონკრეტულად, რომ კონკრეტულად არის, რომ მამუკა ხაზარაძეს ყველა დარწმუნებული აქვს დანაშაულთან გვაქვს საქმე და ამიტომ შესაბამისად ვერ ამართლებს. ნუ ყველაფერი ნამდვილად ისე არ არის პრაქტიკამაც და ყველაფერი ძალიან კარგად აჩვენა, ყველაფერი ისე არ არის, როგორც ერთი ჩეკვლით ჩანს და ბიზნესი იმაზე უფრო მეტად აქტიურობს და იმაზე უფრო მეტად გამოირჩევა, მათ შორის საინტერესო განცხადებებით, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს და მათ შორის ის პათოსი, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, ამ ყველაფრის ძალიან კარგი ილუსტრაციაა. ვინაიდან რადგანაც ამ ფორმატში ნუ ახლა TBC ჯგუფის არც ერთი წარმომადგენელი არ ემყოფება, შესაბამისად მე არ მინდა რომ რაღაც სამხრივი იყოს ეს საუბარი, კი მაგრამ მე გეტყვით 2010 წლიდან მოყოლა, 2009 წლიდან მოყოლებული, ჩვენ უამრავჯობდებით ბრალს და თაღლითობაში მამუკა ხაზარაძე კონკრეტულად იყო ჩართული დანაშაულში და მისი მთელი გუნდი იყო ამაში, თქო სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად, ფინანსური პოლიცია, პროკურატურა, საკარგო მთელი საკასო რეჟიმი მონაწილეობდა, მამუკა ხაზარაძე თავისუფლად ჩართული იყო ამ სკემაში. ჩვენ როცა ბრალს ვდებდი, ვერასოდეს ვერ შედებოდა ვერც ეთერში. ანუ იმას სათქმელი არ აქვს. ახლა ვერ და თუ სურვილი ექნება მე ნებისმიერ დროს შემიძლია კონკრეტულ ფაქტებით და გვითხრას პასუხი. როცა ამტკიცებს, თუ დააკვირდებით, ყველა განცხადება არის ზოგადი მათი მხრიდან და ცდილობს რომ თემა გადააგდოს სხვა მიმართულებით. თუ სხვა თემები არსებობს, ეს ცალკე თემაა და ეს არ ნიშნავს რომ ეს ბრალი უნდა გადაიფაროს და ეს დანაშაული რომელიც მათ ჩაიგინა. კარგი, მოდი და აქ ცდილობა გვაქვს რომ გადაიფაროს თემა. ანუ გინდა ანაკლი სპორტით, გინდა TBC ბანკით და ასე შემდეგ. ის რომ აი ტრანზაქცია რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, ყოველ შემთხვევაში ბატონი მამუკას პათოსი ის არის რომ ისევ და ისევ ბანკის კეთილდღეობისთვის უნდა და ეს ყველაფერი. აი ამ ყველაფერს როგორ შეაფასებდით და საბოლოო ჯამში რამდენად იყო ეს ყველაფერი მიმართული ბანკის ლიკვიდურობის? მოდი ღიმილის მომგვრელია, მოდი ასე ვთქვა, გაგაკ ბანკიდან 17 მილიონი დოლარი გაგაკ და ბანკის სასარგებლოდ ვაკეთებო. ერთ მნიშვნელოვანია რომ ამ შეგეძლო ეს ლეგალურად დივიდენდის სახით გაეტანა, რატო არ გააკეთა?
არ გააკეთა ერთი მიზეზი და ერთი რომ მოუტეხა თავის აქციონერებს, პარტნიორებს და შემდგომ პოტენციურ პარტნიორებს შეუფუთა ისე რომ მოტყუების გზით შემოიყვანა, მოდი ასე ვთქვა და არსებული მოატყუა და ამავდროულად ბიუჯეტი დააზარალა, ბიუჯეტში მოუწევდა $4,150,000 მეტის გადახდა. ანუ ეს ორი კომპონენტი იყო და ამის გამო გააკეთა, მოდი ასე ვთქვა და ასეთი შემთხვევები რომ პარტნიორთან ასეთი დამოკიდებულება ხო ამბავ თუნდაც ალისი დეველოპმენტზე პარტნიორი იყო ახლუდიანი, რომელსაც ბატონი ახლუდიანი, რომელსაც ფაქტიურად შეეკრა მე ნაციონალურ რეჟიმს ხაზარაძე და ის მიწა წაართვეს და გადაიფორმა მე მამუკა ხაზარაძე. ანუ ასეთ შემთხვევები ეტყობა როგორც ჩანს ეს მათი სტილია. იმდენად შემართებით ჩამოაყალიბეთ, მოდი ასე ვთქვათ, თქვენი სათქმელი ძალიან მოკლე დროში. მე ერთადერთი ის გადამჩენია ჩვენი საუბრის ბოლოს, ბატონო ანზორ, არ შემიძლია არ გითხოთ თქვენ მოქმედ დავასთან დაკავშირებით, რომელიც ნუ ხა შესავალშიც აღნიშნე რომ გაჭიანურებული სასამართლო დავები დღეს ერთ-ერთი პრეტენზია, რაც შეიძლება ბიზნეს სექტორმა გააჟღეროს, ერთ-ერთი პრეტენზია ყოველ შემთხვევაში არის უბრალოდ ეს, გაჭიანურებული ბიზნეს დავები. ალბათ ბიუროკრატიასთან ერთად საბოლოო ჯამში ეს არის პრობლემა და არა ის რომ მაგალითად ვინმე უარდება, ვინმე ზეწოლას ახდენს, ვინმე წილების გადაფორმებას თხოვს და ასე შემდეგ. მე პრაქტიკულად ხა ამდენი წელია ბიზნეს საკითხებს ვაშუქებ და შესაბამისად 2012 წლიდან მსგავსი პრეცედენტი არასდროს არ მქონია. აქედან გამომდინარე მინდა გითხოთ სიმბოლური კითხვა იქნება ეს ჩვენი საუბრის ლოგიკური რეზიუმე და ეტაპზეა, მოდი ასე ვთქვა, თქვენი და ყოველ შემთხვევაში როგორც იცით, ჩვენი საქმე 2011 წელს ნაციონალურ რეჟიმის დროს წავიდა სტრასბურგში და სტრასბურგმა მიიღო წარმოებაში ჩვენი სასამართლო დავები ნაციონალურ რეჟიმის დროს ხუთ წუთში წდებოდა. ანუ დაახლოებით ერთ წელიწადში სამივე ინსტანციის სასამართლო ამოუწურდათ, ერთ თეთრ ჩავზე გაამართლეს, მოდი ასე ვთქვა, ხაზარაძე და ამ მონაწილე იყო, იმდენად იყო კარგად გაცნობიერებული, რომ ხაზარაძე როცა წერდა სასამართლოს, პირდაპირ სახელი და გვარი წერდა მოსამართლე, ანუ წინასწარ იცოდა მოსამართლე ვინ იქნებოდა. ეს ანუ როცა სარჩელი შეაქვს, მოსარჩელემ არ იცის ვის დაეწერება საქმე და ასე ანუ პროგრამულად წდება და ასე არ უნდა იცოდა. ჩვენ შემთხვევაში იმდენად იყო გათავხედებული, იმდენად ჰქონდა გარანტირებული, მოდი ასე ვთქვა, ნაციონალურ რეჟიმის გამხარდა, რომ სახელი და გვარი მიმართავდნენ და ეტყობა ადეიშმა უთხრა რომ მიმართავ სოსო გურწკაიას და ბატონო სოსო ანუ მოსამართლეს მიმართა პირდაპირ სახელი და გვარით და ანუ წინასწარვე ისოდნენ ეს პროცესები. ამის შემდეგ ჩვენ სტრასბურგში შევიდანთ სასამართლო განხილვაზე და მიიღო წარმოება სასტრასბურგის სასამართლომ, როგორც ხელისუფლება შეიცვალა ჩვენ პროკურატურას მიმართეთ, პროკურატურაში აქტიურად მიმდინარეობდა და მე ახალი დეპარტამენტი შეიქმნა, ამ დეპარტამენტსაც მიმართეთ. ანუ თითქოს აქტიურად მიდიოდა გამოძიება, მაგრამ ხო გეუბნებით ჩვენ უკვე ძალიან უკმაყოფილო ვართ ამ შედეგებით. გებით ფაქტურა სამართლიანობის პროცესი ერთ-ერთი მთავარი დაპირება იყო ქართული ეკონომისა და ჩეშე შევიდა შესაბამისად ის უკმაყოფილება ძირითადად ბიზნესმენების მხრიდან არის არა ის რომ დღეს ზეწოლა ხდება ბიზნესზე და ანუ დღეს ვინმე უვარდება ბიზნესში მთავარი პრეტენზიები ძირითადში არის სამართლიანობის წარმოების პროცესში არსებული ხარვეზები თუმცა ეს არ არის უმნიშვნელო ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ყავს ჩვენ ორი ჯგუფი ბიზნესმენების ერთი ადამიანები რომლებიც ამ დანაშაულ სქემებში მონაწილეობდნენ მათ შორის მამუკა ხაზარაძე და მეორე ჯგუფი რომელიც დაზარალდნენ. ანუ ის ადამიანები ვინც მონაწილეობდა ის ფიქრობს რომ ადრე თუ გვიან მოეკითხება მას პასუხი და ამიტომ ფთხილათა ინვესტიციებს ნაკლებს აკეთა, ანუ ფთხილად უდგება. ის ადამიანები ვინც უფლება ვერ აღიდგინა ის ბიზნესმენები, ისინი ფიქრობენ რომ თლათ ვერ არის კარგად საქმე, ანუ მაინც უნდობლად უყურებენ და შესაბამისად ეს ანელებს ბიზნეს პროცესებს, შესაბამისად ახალ სამუშაო ადგილებს, ბიუჯეტში გადასახადებს და ასე შემდეგ. ეს ეკონომიკურ სისტემაზე ახდენს გავლენას. და ამ შემთხვევაში მამუკა ხაზარაძის მხრიდან ფაქტორ მე ვამბობ რომ ხელისუფლება არის შანტაჟის ქვეშ დღეს. არ უნდა წამოეგოს, არც ხელისუფლება ვალდებულია მიიყვანოს ყველა ეს არა მარტო ეს 17 მილიონი, არამედ ყველა ეს დანაშაულები რომელიც მათი მხრიდან იქნა ჩადენილი. და ესეთი როგორც გითხარით, უმრავია და ხელისუფლება ვალდებულია ჩვენს მოგვისმინოს. იგივე პარლამენტში როცა უსმენენ გამოდის ბიზნესმენი და მოუსმინონ მთელი კომიტეტი შეიკრიბა მთელი პარლამენტი და ამას საუბრობენ. ჩვენს მოგვისმინონ, ჩვენს მივალ დაზარალებული ადამიანები მოგვისმინოს პარლამენტში. ვალდე ჩვენს ამ ქვეყნის მოქალაქეებს ჩვენი უფლებებით რადიკალურ გაცილებით უხეშად არის შელახული ვიდრე მამუკა ხაზარაძე წარმო დღეს ადამიანი რომელიც უნდა იყოს ბრალდებული სკამზე თავს წარმოადგენს როგორც დაჩაგრულად და შესაბამისად რაღაც გარკვეულ მორალზე კითხოთ ეს ქართული ოცნების მიღწევა ეს მიაღწია ამას მიღწევა უნდა მიაღწია ქართულმა ოცნებამ დამნაშავე რომელიც უნდა იყოს განსაშენ სკამზე დღეს მორალზე გველაპარაკება და დაჩაგრულად სტონით გველაპარაკება საკმაოდ საინტერესო პოსტი გამოაქვეყნა სოციალურ ქსელებში ისგეიდ გრუპის სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარემ ბატონმა ირაკლი იაშვილი მოიყვანა თავის მაგალითი, როდესაც მას შეექმნა პრობლემები 2004-2012 წლების დიაპაზონში. ნუ ყოველ შემთხვევაში მისი Facebook პოსტის შინაარსია, ეს ყველაფერი რასაც ახლა ვაჟღერებ, გარკვეულ ციტირებას ვახდენ, არავინ არ აღმოჩნდა, ვინც მის გვერდზე დადგებოდა. როდესაც თქვენ გქონდათ პრობლემები, არ ამსგავსი ტიპის, არ ვადარებ რა თქმა უნდა,
საბოლოო ჯამში თქვენს გვერდით იყო თუ არა რომელიმე ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი, ანუ ვინმე დაგიდგათ მაშინ გვერდში? მოდი ასე ვთქვათ, მორალურად დარწმუნებული რომ უმრავლესობა გვერდში გვედგათ და ვთქვათ შინაგანად ეს განწყობა, მაგრამ ის რომ ვთქვათ საჯარო განცხადებები გაეკეთებინათ, ჩვენ არც ქონდა მოლოდინი და არც უნდა გაეკეთებინათ და არ გვაქვს ჩვენ ეს პრეტენზია რომ ამას მე წავიკითხე ბატონ ირაკლის ეს განცხადება, მე ვფიქრობ საკმაოდ კარგად, ჩემი სათქმელიც ბატონ ირაკლი ვთქვა, იმიტომ ბატონ ირაკლი მონაწილე იყო მთელი ამ პროცესების ეკონომიკის და მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი კარგად გააზრებულად ჩამოაყალიბა მოკლე სიტყვით ჩამოაყალიბა მარტო კლას ის დღეს რაც მიდი საუბარი ვერანი ვერ გაბედავდა იმ დროს ამაზე საუბარს და ლოგიკურად ნორმალურ გასაგებიც იყო ჩემთვის და არც გამკვირებია რომ ვერ გამოხატა მხარდაჭერა საჯაროდ და ამას ამტკიცებს ბატონ ირაკლის და შესაძლოა დღეს რომ ამდენი ადამიანი საჯაროდ აცხადებს ეს არ არის გმირობა იქ იქნებოდა რომ გამოეცხადა დღეს უნდა ეს ნორმალურია როცა კრიტიკით გამოდიან ხელისუფლების მიმართ ბიზნესმენი ეს ნორმალურია და ფაქტიურად ამით ჩვენ შანსს ვაძლევთ როცა ვაკრიტიკებთ ხელისუფლებას შანსს ვაძლევთ რომ გამოასწოროს და ეს მიღწევა უკვე თავისუფლების ეს მიღწევა, მაგრამ ეს სიცოცხლის საფრთხე დგებოდა. ამ შემთხვევაში თუ ბიზნესმენი ნაციონალურ რეჟიმის დროს ასეთი ტიპის განცხადებებს გააკეთებდა, მას არა მხოლოდ ის რომ ბიზნეს დაკარგავდა ან თავისუფლებას დაკარგავდა, ამ სიცოცხლის საფრთხის ქვეშ დგებოდა. ამიტომ ეს სხვადასხვაში და შედარებაში არ შეიძლება უბრალოდ. კი ბატონო, ბატონო მაძო, მინდა გისურვოთ წარმატებები, დიდი მადლობა. გადაგიხადოთ თქვენი დროისთვის და მომავალ შეხვედრამდე. თქვენ წარმატებებს გისურვოთ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა.